მოგესალმებით, დღეს გვაქვს ზუსტამდე ვიდეო გაკვეთილის ჩაწერა. მე ვარ დავით ფერაძე. დღევანდელი გაკვეთილის თემებია: პირველი, ультрабგერითი მანძილზომი, მანძილის გაზომვის Arduino-ს კოდის განხილვა. შემდგომ ასევე გვაქვს კიდე ერთი ახალი მოდული, მოძრაობის სენსორი, და ამ ორ ახალ მოდულზე გვექნება პროექტი, დაცვის სისტემის პროექტი, რომელსაც ბოლოში განვიხილავთ. დავიწყოთ პირველი მოდულით, რომელიც არის ультрабგერითი მანძილზომი. ვიზუალურად ეს მანძილზომი გამოიყურება ამგვარად. ეს ორი მრგვალი, რასაც ხედავთ, ეს ერთი არის მიკროფონი, ასე ვთქვათ, ультрабგერითი მიკროფონი, ხოლო მეორე მათგანი ეს არის ультрабგერითი დინამიკა. ანუ ультрабგერითი მანძილზომი მუშაობს შემდეგ პრინციპზე: დინამიკიდან ხდება ультрабგერის წარმოქმნა. კერძოდ, ультрабგერა რას ნიშნავს? ესე იგი, ультрабგერა არის ისეთი სიხშირის ხმა, რომელიც აღემატება 20000 ჰერცს. 20000 ჰერცზე მაღალი სიხშირის ხმებს ჩვენ ვეძახით ультрабგერებს. შესაბამისად, ეს დინამიკა არის სპეციალური, ისე ვთქვათ, შემუშავებული, რომ მის დიაფრაგმას შეუძლია რომ ასეთ მაღალი სიხშირის რხევები გამოსცეს. ჩვეულებრივ დინამიკს, რასაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე საკომპიუტერო პროცესებში, მას არ შეუძლია ასეთ მაღალი სიხშირეების წარმოქმნა, ამიტომაც მისი სტრუქტურა და დიზაინი სხვაგვარად არის მოწყობილი. ჩვენ შემთხვევაში გამოსხივებული ბგერა, წარმოქმნილი ბგერა, რომელსაც ჩვენ მოდული ასხივებს, აი ეგერ ხედავთ, წითელი ხაზები, ეს აღნიშნულია ბგერის ტალღა, რომელიც ვრცელდება. თუ მოხდა ისე, რომ წინ ბგერის ტალღას შეხვდა რაიმე დაბრკოლება, რაიმე საგანი, მყარი საგანი, მაშინ ხდება რა? რომ მასზე დაცემული ბგერები აირეკლება და არეკლის კუთხის შესაბამისად ბრუნდება უკან. ამიტომაც არეკლილი ბგერები მოდის უკვე მიკროფონში. ეს მეორე რგვალი ფორმის, ეს არის მიკროფონი, რომელიც ასევე ისე არის შემუშავებული, რომ მას შეუძლია აღიქვას მაღალი სიხშირის ბგერები და ხმები. ესე იგი, არეკლილი ჩვენი ხმა, სხეულიდან არეკლილი ხმა ეცემა ჩვენს მიკროფონს და ჩვენი მოდული აკეთებს რას? რომ ამას აფიქსირებს ძალიან დიდი სიზუსტით, ვინაიდან გარშემო, გარდა ჩვენი ультрабგერის ხმისა, როგორც იცით, რომ გარემოში არის გარკვეული ხმები, ყველაფერი რაღაც ხმას გამოსცემს, შესაბამისად ჩვენ მოდულს ევალება რა? რომ ერთი, რომ წარმოქმნას ასეთი მაღალი სიხშირის ხმა, და მეორე, რომ მიიღოს მხოლოდ და მხოლოდ ამ სიხშირის ხმა და არაფერი სხვა. ამიტომაც შიგნით ამ მოდულში გაკეთებულია სიხშირული ფილტრები, რომლებიც ჩვენს სიხშირე 20000 ჰერცზე ნაკლებ სიხშირეს არ აღიქვამენ და არც უფრო მაღალ სიხშირეს არ აღიქვამენ. ეს არის იმისთვის გაკეთებული, რომ გრძნობელობა ქონდეს მაქსიმალურად მაღალი ჩვენ მოდულს. რაც უნდა ვიცოდეთ კიდევ არის ის, რომ ბგერა, რომელიც ვრცელდება ჰაერში, ყოველთვის ასეთ ბგერას აქვს ერთი და იგივე სიჩქარე, რომელიც ტოლია 340 მეტრის წამში. ესე იგი, რა სიხშირის ბგერაც არ უნდა წარმოქმნათ,
ყოველთვის გერავ ვრცელდება აი ამ სიჩქარით. განსხვავებული სიტუაცია გვაქვს სითხეებში და მყარსხეულებში. სითხეებში უფრო მაღალი არის ბგერის სიჩქარე და მყარსხეულებში კიდევ უფრო მაღალი არის. ამიტომაც ჰაერში არის ყველაზე მცირე სიჩქარე. რა თქმა უნდა, ვაკუუმში ხმები არ ვრცელდება, ასე რომ იქ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ იქ გვაქვს 0 მეტრ წამი. ამგვარად, ესე იგი, ვინაიდან ეს სიჩქარე არის ფიქსირებული, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ რა. დინამიკის მიერ გამოსხივებული, წარმოქმნილი ხმა, 20 კილოჰერციანი ხმა, როდესაც წარმოიქმნება და გავრცელდება გარემოში, ჩვენ შეგვიძლია დავინიშნოთ არდუინოს მეშვეობით ეს დრო. და როდესაც მივიღებთ მიკროფონში ასეთ 20 კილოჰერციან ხმებს, ამ დროს დავფიქსიროთ და ანუ გამორთოთ ჩვენი წამზომი და აი ამ სიგნალის გამოსხივებასა და მიღებას შორის ჩვენ გვექნება გარკვეული დროითი ინტერვალი და თუ ამ დროით ინტერვალს გავამრავლებთ ჩვენ სიჩქარეზე 32 მეტრ წამზე, ესე იგი მივიღებთ რას. თუ რა დროში მივიდა ჩვენი ტალღა, ხმოვანი ტალღა საგნამდე და მას ამ არეკვლის შემდეგ რა დროში დაბრუნდა. ანუ ჩვენ ფაქტიურად გავზომავთ რას. ჩვენი მოდულიდან საგნამდე რა მანძილია, ოღონდ ეს იქნება ორჯერ მეტი. რატო ორჯერ მეტი? იმიტომ რომ ტალღოდესაც გამოსხივდა ობიექტამდე მისასვლელად მას დაჭირდა რაღაც გარკვეული მანძილი, დაფარვა, თქვათ, რაღაცა L-სიგრძის, უკან წამოსვლისასაც იგივე სიჩქარით გაივლის იგივე მანძილს, ამიტომაც მას აქედან გამოსხივებიდან მიღებამდე ჩვენს ხმას ჭირდება ორჯერ მეტი დრო, შესაბამისად ის თუ ჩვენ პირდაპირ გავზომავთ ამ ინტერვალს, დროით ინტერვალს, ის უნდა გავყოთ ორზე, რათა მივიღოთ ჩვენი მოდულიდან ობიექტამდე დაშორებული დაშორება, ანუ მანძილი. აგერ გვაქვს ჩვენი ფორმულა, ეს უდრის t გამრავლებული 0,034 გაყოფილი 2. სწორედ ეს ფორმულა, რაც უნდა გამოვიყენოთ კოდში, არდუინოს კოდში, რათა გამოთვალოთ ჩვენი სენსორიდან საგნამდე დაშორება. რატო არის 0,034? ვინაიდან 340 მეტრი წამში არის სიჩქარე, თუ ჩვენ გადავიყვანთ სანტიმეტრებში, ესე იგი მეტრი უნდა გავყოთ 100-ზე და თუ წამს გადავიყვანთ მიკროწამებში, ანუ უნდა გავყოთ მილიონზე. შესაბამისად ვიღებთ 0,034. აგერ ხედავთ ქვედა მარჯვენა კუთხეში როგორ ხდება მანძილის დაფიქსირება, ესე იგი როგორც ვთქვით, დინამიკი წარმოქმნის ხმას 20 კილოჰერცსაც, რომელიც ობიექტამდე როდესაც აღწევს, ხდება მისი უკან არეკვლა და ბრუნდება მიკროფონთან ჩვენი 20 კილოჰერცზეანი ხმა და ამგვარად აღიქვავს ჩვენი მოდული ამ ხმას. და შემდგომ ჩვენ უკვე არდინოს მეშვეობით უნდა გავზომოთ ეს დროითი ინტერვალი. აგერ თუ დავაკვირდებით მის ფეხებს, ჩვენ მოდულის ფეხებს, აგერ ხედავთ, რომ აუცილებლად ჩვენ გვაქვს VCC, ეს არის კვების პლუს ფეხი. ასევე რა თქმა უნდა გვაქვს GND, ანუ ground-ი, კვების მინუს ფეხი და გარდა ამ ორი ფეხისა ჩვენ გვაქვს ასევე ეგრეთ წოდებული trigger ფეხი და echo ფეხი. trigger ფეხი უზრუნველყოფს რას? როდესაც ტრიგერზე მივაწვდით ლოგიკურ ერთიანს, სწორედ ამ დროს ხდება დინამიკიდან, ულტრაბგერითი დინამიკიდან ხმის წარმოქმნა და გავრცელება გარემოში.
ხოლო რაც შეეხება ეკოფეხს, ამ ფეხზე ჩვენ ვიღებთ ისე ერთიანს, როდესაც მიკროფონზე დაეცემა 20 კილოჰერციანი ტალღები. ამგვარად, თუ არდუინოს მეშვეობით ტრიგერ ფეხზე გავგზავნით ერთიანს და ამის შემდგომ დავინიშნოთ დროს, სანამ ექოზე არ მივიღებთ ისევ ერთიანს, მაშინ ჩვენ მოახდენთ გაზომვას იმ დროის ინტერვალის, თუ რა დროში გავრცელდა 20 კილოჰერციანი ხმა და დაგვიბრუნდა უკან. ეხა უფრო დაწვილებით რო ვისაუბროთ ულტრაბგერაზე, აღნიშნული მეთოდი, ეს არ არის ინოვაცია, ძალიან დიდი ხნის წინათ იყენებდნენ ამ მეთოდს, ულტრაბგერით მეთოდს, ძალიან ბევრი მოწყობილობა მუშაობს ასეთ პრინციპზე და მოდით განვიხილოთ ჯერ თვითონ ულტრაბგერა. ჩვენი ური, რომელიც აღიქვამს გერებს და ახმებს, ის მუშაობს 20 ჰერციდან 20 კილოჰერცამდე სიხშირის დიაპაზონში. ანუ ეს ნიშნავს, რომ 20 ჰერცზე მაღალი სიხშირის ბგერების და ხმის ახმა შეუძლია და 20 კილოჰერცზე ნაკლების სიხშირის. 20 ჰერცზე დაბალი სიხშირეებს ჩვენ უწოდებთ ინფრაბგერებს, ანუ უფრო დაბალი სიხშირის ბგერებს, ხოლო 20 კილოჰერცზე მაღალ სიხშირის ბგერებს ჩვენ უწოდებთ ულტრაბგერებს. ნუ აქ როგორც ხედავთ, ულტრაბგერების წარმოადგენენ ასევე 2 მეგაჰერცის, ანუ 2 მილიონი ჰერცის სიხშირის ბგერებიც და კიდე უფრო მაღალი 20 მეგაჰერცის. თუ დავაკვირდებით აი ამ სურათებს, ზუსტად ასახულია ის პრინციპი, რაც გამოიყენება როგორც ტექნიკაში, ასევე ბუნებაშიც. აი მაგალითად, აგერ ხედავთ გემს, როდესაც სამხედრო გემი არის გასული ზღვაში და ოკეანეში, მისი მთავარი დანიშნულება არის ყოველთვის დააფიქსიროს სხვა გემების მდებარეობები, რასაც ის ახდენს ზუსტად ამ ულტრაბგერითი მეთოდით. ის გარკვეული დროითი ინტერვალებით გამოასხივებს ულტრაბგერებს და ამის შემდგომ ელოდება, თუ როდის მიიღებს უკან ამ გამოსხივებულ ბგერებს. თუ გარკვეულ დისტანციაზე, რა დისტანციაზეც მუშაობს მისი ულტრაბგერითი სენსორი, დააფიქსირებს იმ დისტანციაში რაიმე ხომალდს, ეს ხომალდი ყოველთვის არის გაკეთებული მეტალის კორპუსით, ნუ ყოველთვის უმეტესად ცდილობენ, რომ ეს კორპუსი იყოს იმ ფორმის, რომ გათვალისწინებული იყოს როგორც წყლისთვის დაბრკოლება, ანუ ქონდეს ისეთი ფორმა, რომ წყალში ცურვის დროს ნაკლებ დაბრკოლებას წარმოადგენს, ასევე ითვალისწინებენ, რომ მისი კორპუსი უნდა იყოს ულტრაბგერების მიმართ ძალიან მცირე არეკულას უნდა აკეთებდეს. ამგვარად ასე ქმნიან ისინი კორპუსს. შესაბამისად, ყოველთვის მაინც გვაქვს ისეთი მომენტი, რომ არეკლა მაინც ხდება ხომალდიდან და როდესაც გარკვეულ სიახლოვეშია ეს ხომალდი, არეკლი გერები უბრუნდება უკან გემს და ის გემიც აფიქსირებს. როგორც სინათლის ხრივ, ასევე გერაც მანძილის კვადრატის პროპორციულად უმცირდება მას ამპლიტუდა, ანუ მისი ბგერის სიდიდე. შესაბამისად, რაც უფრო შორს არის დაშორებული სხეული ან გემი, ეს ნიშნავს, რომ იქამდე, როდესაც მიაღწევს ბგერა, მას ექნება მცირე ამპლიტუდა. ამგვარად არეკლისაც ექნება კიდე უფრო შემცირებული და თუ გემამდე ძალიან მცირე CDD-ის სიგნალი მიაღწევს, უკვე ხომალდის სენსორს აღარ შეუძლია მისი დაფიქსირება. ამიტომაც ყოველთვის გავს სენსორებს აქვთ გარკვეული დიაპაზონი, რა დიაპაზონშიც შეუძლიათ დააფიქსირონ სხვა გემები. ჩვენ მეორე მაგალითი არის ღამურის მაგალითი, რომელიც ასევე იყენებს ულტრაბგერებს.
მას შეუძლია წარმოქმნას ულტრაბგერები, რომელიც ასევე ეცემა გარკვეულ მწერებს და იგივე მოვლენა ხდება, არეკვლის მოვლენა და ღამურ ზღურებს შეუძლიათ დააფიქსირონ ულტრაბგერები, ამიტომაც ისიც თავისი გრძნობის ორგანოებით ახდენს გამოთვლას ამგვარად დისტანციის, გარდა დისტანციისა, ის ასევე აფიქსირებს თუ საიდან მოდის ეს ბგერები. შესაბამისად მას შეუძლია ულტრაბგერითი ლოკაციით პრინციპის მიხედვით დაადგინოს მის გარშემო, სად მდებარეობს მწერი და ამას ამ პრინციპს იყენებს ღამურა. აგი მესამე მაგალითს ხედავთ, ეს არის ბავშვის სურათი მუცლად ყოფნის დროს, რომელსაც ასევე იღებენ ულტრაბგერითი მოწყობილობებით. ამ დროს ხდება იგივე პრინციპი, მუცელზე ხდება იგივე მსგავსი მოდულის დადება, რაც ჩვენ განვიხილეთ, რომელსაც აქ დინამიკი გამომსხივებელი, რომელიც ასხივებს ულტრაბგერებს, ონთ ბევრად უფრო მაღალი დონის დინამიკია და ასევე სენსორიც, რომელიც ასევე აღიქვამს ამ ულტრაბგერებს. და ამ მეთოდის მიხედვით ჩვენ ვქმნით გარკვეულ გამოსახულებას და შეგვიძლია დავინახოთ რაიმე მყარი მატერიის მიღმა თუ რა გვაქვს. მოდი განვიხილოთ ჩვენი კოდი, რომლის საშუალებითაც გავზომავთ მანძილს დამტკოლებამდე და ამავდროულად გამოვიყენოთ LCD ეკრანი, რომელიც წინა გაკვეთილზე განვიხილეთ და დავიწყოთ კოდის განხილვა. როგორც ვიცით, იმისათვის რომ გამოვიყენოთ ჩვენი LCD ეკრანი, ჩვენ უნდა დავამატოთ Liquid Crystal H ბიბლიოთეკა, რათა შევძლოთ მარტივად მართვა ეკრანის და ასევე ამ ბიბლიოთეკის მიხედვით ჩვენ უნდა გადავცეთ პარამეტრები თუ რომელი ფეხი რასთან გვაქვს შეერთებული და ამ ბრძანებით Liquid Crystal LCD ჩვენ აუთითებთ ფეხებს თუ რა ფეხები გვაქვს დაკავშირებული Arduino-სთან და რა ფეხები უკავშირდება LCD ეკრანის Arduino-ს. შემდეგ გვაქვს define-ით განმარტებული ორი უდმივი ცოლადი, trig pin 7 და echo pin 8. ესე იგი trigger ფეხი, რაც ახსენით, ultraviolette sensor-ის ფეხი, trigger ფეხი უნდა შეუერთოთ მე7 ფეხს Arduino-სას და echo pin-ი უნდა შეუერთოთ მერვე ფეხს. ასევე ჩვენ გვჭირდება დასათვლელად ორი ცვლადი. ერთი არის duration, რომელიც ნიშნავს ხანგრძლივობას, ანუ თუ რა ხანგრძლივობა დაჭირდა ბგერას გამოსხივებიდან მიღებამდე და მეორე ცვლადი ეს არის distance, მანძილი. Long ტიპის უნდა იყოს duration-ი, რადგან ჩვენ უკან დაბრუნებული ჩვენ გაზომილი დრო არის მიკროწამებში, ამიტომაც გვაქვს ძალიან დიდი რიცხვები, 32000-ზე დიდი რიცხვები, შესაბამისად უნდა იყოს long ტიპის. რაც შეეხება მანძილს, ჩვენ სენსორს შეუძლია მაქსიმუმ გაზომოს ყველაზე კარგ პირობებში შეუძლია 4 მეტრიც გაზომოს, მაგრამ მეტი არ შეუძლია. ამიტომაც ჩვენ ვინაიდან ვითვლით სანტიმეტრებში მანძილს, ჩვენს დისტანციას შეუძლია მაქსიმუმ მიიღოს მნიშვნელობა 400. ამიტომაც არ არის საჭირო, რომ უფრო დიდი ტიპის ცვლადი გამოვიყენოთ. setup-ში ჩვენ ასე ვაკეთებთ LCD ეკრანის ეკრანისთვის საჭირო ბრძანებას LCD begins, დაუთითებთ ჩვენი ეკრანის პარამეტრებს, ეს არის ზუმები 20
უჯრა 4 უჯრაზე, ანუ 20 სვეტი 4 სტრიქონზე და ასევე ვაცხადებთ ჩვენს trigger ფეხს და echo ფეხს როგორც outputs და inputs. Trigger ფეხზე ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ერთიანი, რათა ჩვენმა მოდულმა გამოასხივოს ბგერა ახმა, ამიტომაც ის არის output-ი, ხოლო ვიდანიდან echo ფეხზე ჩვენ ველოდებით სიგნალს, ამიტომაც ის არის input-ი. იმისათვის, რომ გავიმარტივოთ საქმე, გავაკეთოთ ფუნქცია, შევქნათ ფუნქცია, void ტიპის ფუნქცია, რომელიც გაზომავს მანძილს დაბრკოლებამდე და ამ ინფორმაციას დაბეჭდავს შემდგომ ეკრანზე. პირველ რიგში ჩვენ იმისათვის, რომ გავზომოთ მანძილი, როგორც ვთქვით, trigger ფეხზე ჯერ უნდა გავაგზავნოთ 0, ვინაიდან ჯერ დრო არ გვაქვს დანიშნული, ამიტომაც სტანდარტულად ამ ფეხზე უნდა გქონდეს ლოგიკური 0. შემდგომ მოვიცადოთ გარკვეული დროით და ამის შემდგომ გავაგზავნოთ ლოგიკური 1 trigger ფეხზე. დაველოდოთ 10 მიკროწამი და შემდგომ ისევ გადავიყვანოთ 0-ში. ამას როდესაც ვაკეთებთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვრთავთ დინამიკს არა დიდი ხნით, არამედ 10 მიკროწამის განმავლობაში. ვინაიდან ეს არის ყველაზე ოპტიმალური დრო, რათა მოხდეს კარგად ჩვენი სიგნალის დაფიქსირება. ამ შემდგომ უკვე ფუნქცია pulse-ით ვზომავთ. Pulse-ი არის ფუნქცია, რომელსაც უნდა გადავცეთ ორი პარამეტრი. ერთი პარამეტრი ეს არის ფეხის ნომერი, echo pin-ი, ჩვენ შემთხვევაში input ფეხი უნდა იყოს აუცილებლად, ხოლო მეორე პარამეტრი არის ლოგიკური 1 ან 0, ჩვენ შემთხვევაში გვაქვს 1. ამგვარად pulse-ის საშუალებით ჩვენ ვზომავთ echo ფეხზე რა დროის განმავლობაში გვექნება ლოგიკური ერთიანი. ვინაიდან ჩვენ გავაგზავნით ჩვენი 20 კილოჰერციანი ხმა დინამიკიდან, ამის მერე უკვე ველოდებით echo ფეხზე რა დროში მოვა ერთიანი. მიღებული ინფორმაცია, როგორც ვთქვით, უნდა ჩავსვათ ფორმულაში, რომელიც ზემოთ აღნიშნეთ და მივიღებთ უკვე მანძილს. მანძილი ეს არის ჩვენი გაზომილი დრო, გამრავლებული 0.034-ზე, ეს არის ჩვენი სიჩქარე სანტიმეტრ მიკროწამებში და უნდა გავყოთ 2-ზე. და ამგვარად მივიღებთ მანძილს. ამის შემდგომ, როდესაც გამოთვალეთ ეს მანძილი და დისტანცს შევინახეთ ეს ინფორმაცია, შემდგომ უნდა შევქნათ მეორე ფუნქცია, რომელიც უკვე მოახდენს ამ გამოთვლილი მანძილის დაბეჭდას LCD ეკრანზე. პირველ რიგში, ყოველთვის კარგი მეთოდია, თუ გაოსუფთავებთ ეკრანს, ანუ LCD clear-ის ბრძანების მეშვეობით, რაც არ უნდა გქონდეს ეკრანზე დაწერილი, ის წაიშლება და შემდგომ ვაკეთებთ რას. LCD set cursor-ის მეშვეობით უთითებთ მდებარეობას, თუ სად განთავსდეს ჩვენი კურსორი და ამის შემდგომ დაუბეჭდოთ my distance meter, ანუ ჩემი დისტანციის ზომის მონაცემ. შემდგომ გადავიტანოთ კურსორი ორი უჯრით მარჯვნივ და დაუბეჭდოთ დისტანს როგორც სიმბოლოები და ასევე დისტანს როგორც რიცხვითი მნიშვნელობა და მიუწეროთ LCD პრინტით თუ რა ერთეულებში გვაქვს გაზომილი ჩვენი მანძილი. ამგვარად აი ამ ორი
ფუნქციის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გავზომოთ მანძილი და გაზომილი მანძილი გამოვიტანოთ LCD ეკრანზე. ამგვარად ჩვენი ლუპის ფუნქცია იქნება ძალიან მარტივი, ლუპის კოდი. პირველი ფუნქცია, რომელსაც გამოვიძახებთ, ეს იქნება get distance, რომელიც გაზომავს დისტანციას და შეინახავს დისტანციაში. და print distance იქნება მეორე ფუნქცია, რომელიც დაბეჭდავს LCD ეკრანზე გამოთვლილ მონაცემს. ეს არის ჩვენი პირველი პროექტი, პირველი კოდი, რომლის საშუალებითაც, როგორც ნახეთ, ჩვენ ვზომავთ მანძილს ჩვენი სენსორიდან და ბეჭდავთ LCD ეკრანზე. აგერ არის ჩვენი სქემატური დიაგრამა, რომელზედაც, როგორც ხედავთ, ჩვენ გაკეთებული გვაქვს LCD ეკრანის სტანდარტული შეერთება Arduino-სთან და როგორც თქვით, მე7 და მე8 ფეხები ჩვენ უნდა შეგუერთოთ ультрабგერით სენსორთან. განვიხილოთ შემდეგი მოდული, სენსორის მოდული, რომელსაც ჰქვია მოძრაობის სენსორი. აგერ ფოტოზე ხედავთ ამ მოდულის ვიზუალს. ამ მოდულს აქვს თავისი სქემა, მიკროსქემა და სტანდარტული კომპონენტები. და ჩვენი სენსორი სხვაგვარად ეძახიან ინფრაწითელ სენსორს, პირ სენსორს, ანუ passive infrared, passive infrared sensors, რომელიც მუშაობს შემდეგ პრინციპზე. მის შიგნით, ამ თეთრი გარეკანის შიგნით ჩვენ გვაქვს სენსორი, რომელიც საკმაოდ მაღალი მცნობელობით გამოირჩევა და არის ინფრაწითელი სხივების სენსორი. ის აფიქსირებს ინფრაწითელ სხივებს მაღალი მცნობელობით. ეს ზედა გარსი არის, როგორც ხედავთ, გარკვეული უჯრები არის ზედაპირზე და აქვს სფერული, ნახევარსფერული ფორმა, ვინაიდან ეს არის გაკეთებული იმისთვის, რომ ჰქონდეს ხედვის დიდი კუთხე. ვინაიდან თუ გვერდიდან ეცემა სხივი, იმას გარდატეხს იმგვარად, რომ ფოკუსირება მოხდეს შუა ცენტრის ადგილას. ამიტომაც ეს გარეკანი ხელს უწყობს, რომ უფრო ფართო ხედვის კუთხე ქონდეს ჩვენ სენსორს. მოძრაობის სენსორი, იმიტომ ქვია, რომ ის აფიქსირებს მოძრაობას, ოღონდ აფიქსირებს მოძრაობას ინფრაწითელი სხივების მეშვეობით. როგორც ჩვენ ვიცით და არაერთხელ აგვიხსნია, ინფრაწითელი გამოსხივება ახასიათებს აბსოლუტურად ყველაფერს, რასაც აქვს ტემპერატურა, თუმცა რაც უფრო მაღალია ტემპერატურა, მით უფრო მეტი გამოსხივება გვაქვს ინფრაწითელი სხივების. შესაბამისად, ადამიანსაც აქვს ინფრაწითელი სხივების სხივები, ის ასხივებს ამგვარ სხივებს და აგრეთვე, ვინაიდან ადამიანის ტემპერატურა სტანდარტულად უფრო მაღალია, ვიდრე გარემო ტემპერატურა, ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ ადამიანის ინფრაწითელი გამოსხივება ამგვარი სენსორით. თუმცა შეგვიძლია ასევე სხვა მსგავსი ტემპერატურის, 37, 38 და უფრო მაღალი ტემპერატურის სხეულების დაფიქსირებაც ამ პრინციპის მიხედვით. პრინციპი მდგომარეობს შემდეგში. აგერ როგორც ხედავთ, სქემა გვაქვს, ეს ამ მოდულის სქემა, რომელიც აკეთებს შემდეგ რაღაცას. ის ყოველთვის გარკვეული დროით დიაპაზონის, გარკვეული დროით შუალედების მიხედვით აკეთებს ინფრაწითელი სხივების სხივების რაოდენობის გაზომვას მის გარშემო და ასევე ისაკეთებს დამახსოვრებას ამ სხივების დონის.
თუ გვაქვს დიდი გამოსხივება, ის იმახსოვრებს ამ დიდ გამოსხივებას და თუ მოხდა ისე, რომ ამ სენსორთან ახლოს ახლოში ითვლება რამდენიმე მეტრი, დაახლოებით 5-6 მეტრამდე, 5-6 მეტრამდე, ეს მაინც დამოკიდებულია ასევე გარემოზე. თუ 5-6 მეტრში მოხდა ისე, რომ ადამიანმა გაიარა, ეს ნიშნავს იმას, რომ რა ინფრაწითელი სხივებიც ჰქონდა მას დამახსოვრებული, შეიცვლება სიტუაცია და ადამიანის გავლის გამო მოხდება ამ სხივების მომატება, ვინაიდან ადამიანი უფრო მეტ სხივს ასხივებს, ვიდრე ჩვენი გარემო. შესაბამისად, როგორც კი მოხდება გადაჭარბება იმ დამახსოვრებული მნიშვნელობასა და ახალ მნიშვნელობას შორის, თუ ახალი მნიშვნელობა გადააჭარბეს ჩვენს მნიშვნელობას, ეს ნიშნავს, რომ გვაქვს ცვლილება, ანუ რაღაც შეიცვალა ჩვენს გარემოში და ამას უკვე აფიქსირებს აუთფეხზე, გვაძლევს ჩვენი სენსორი ერთ იმპულს. თუ მოხდა პირიქით, თქვათ, გონდა გარემო და შემცირდა ინფრაწითელი სხივების რაოდენობა, ამასაც აფიქსირებს ანალოგიურად ჩვენი სქემა, მოდული სქემა და ასევე გვაძლევს აუთზე იმპულსს. ანუ ეს ნიშნავს რას? შეიძლება ადამიანი თავიდანვე იყოს ამ გარემოში, მაგრამ იყოს უძრავად. და როგორც კი გაინძრევა მოხდება ინფრაწითელი სხივების ფონის შეცვლა, ამიტომაც ამ შემთხვევაშიც დააფიქსირებს ჩვენი სენსორი მოძრაობას. ვინაიდან გარკვეულ დროებში ჩვენი სენსორი იმახსოვრებს მნიშვნელობებს, გარემოს ინფრაწითელი გამოსხივების მნიშვნელობებს, ამიტომაც თუ ძალიან თანდათან იცვლება ინფრაწითელი გამოსხივება გარემოში, ასეთ ცვლილებას ის ვერ აფიქსირებს, ვინაიდან თანდათან ნიშნავს, რომ ყოველ თქვათ ერთ წამში ძალიან მცირედით იცვლება ინფრაწითელი გამოსხივება, ასეთ შემთხვევაში ჩვენ სენსორი ვერ აფიქსირებს, ის აფიქსირებს მხოლოდ შედარებით სწრაფ ცვლილებებს, როგორსაც იწვევს თუნდაც ადამიანი. ანუ ძირითადი ამ სენსორის დანიშნულება არის, რომ დააფიქსიროს ადამიანების მოძრაობა და ასევე ცხოველების და არა რაიმე სხვის. ამიტომაც ისე არის ეს სენსორის გათვლილი, რომ ის დრო ისე არის შერჩეული, რომ აღიქვას უბრალოდ ადამიანის მიერ, თქვათ, გარკვეული სიჩქარე, რაც შეუძლია ადამიანს განავითაროს და არა უფრო მაღალი. აგერ ხედავთ ჩვენ სქემაზე, ჩვენს მოძრაობის სენსორს აქვს 3 ფეხი, მინუსი, პლუსი, 5 ვოლტი და აუთი. და როგორც ვთქვით, როგორც კი დააფიქსირებს მოძრაობას, აუთზე გვაძლევს ერთ იმპულსს. ანუ ერთ იმპულსში იგულისხმება 0, შემდგომ 1-იანი და ისევ 0. გარდა ფეხებისა, ჩვენ ასევე გვაქვს 2 პოტენციომეტრი პლატაზე. ერთი პოტენციომეტრი აკონტროლებს მგრძნობელობას, რომ შეგვიძლია გავზარდოთ ან შევამციროთ მგრძნობელობა, ხოლო მეორე პოტენციომეტრი აკონტროლებს დაყოვნების დროს. ან შეგვიძლია ამ პოტენციომეტრის მეშვეობით შევცვალოთ დაყოვნება, ანუ რა დროში ერთხელ გაზომოს გარემო ფონი. აგერ გვაქვს ასევე მიკროსქემა, სპეციალურად შემუშავებული მიკროსქემა, რომელიც ზუსტად ამ მოდულისთვის არის შექმნილი და გვაქვს ასევე 3 ვოლტიანი რეგულატორი შიგნით, ვინაიდან ეს სქემა საჭიროებს ასევე 3 ვოლტს. განვიხილოთ ჩვენი მეორე პროექტი, რომელიც წარმოადგენს დაცვის სისტემას, სადაც ჩვენ ვიყენებთ როგორც დისტანციის მზომს, ასევე მოძრაობის სენსორს და ასევე ვიყენებთ პიეზო დინამიკს და აგრეთვე LCD ეკრანს. ჩვენი დაცვის სისტემის მთავარი იდეა მდგომარეობს რაში? როდესაც მოძრაობის დეტექტორი, რომელსაც უფრო დიდი მანძილზე მყოფი
მანძილზე არსებული მოძრაობის დაფიქსირება შეუძლია. როგორც კი დააფიქსირებს რაიმე გარკვეულ მოძრაობას გარშემო, ამ დროს უკვე ჩაირთვება ჩვენი მანძილზომის სენსორი, რომელიც გაზომავს თავის დიაპაზონში არის თუ არა ახლოს მდებარე რაიმე საგანი, თუნდაც ადამიანი, და ამის შემდგომ თუ დააფიქსირა, რომ საკმაოდ ახლოს მდებარეობს ეს საგანი თუ ადამიანი, მაშინ ირთვება პიეზოდინამიკი გამოსცემს განგაშის სიგნალს. ამიტომაც ჩვენ გვაქვს სტანდარტულად ბიბლიოთეკა LCD-ს დამატებული, რაც უკვე ახსენით, და გვაქვს ხუთი მუდმივი ცვლადი შექმნილი. ეს არის ტრიგერი, ECHO, რომელიც არის ფეხები, მეშვიდე და მერვე, motion sensor-ი, რომელიც უნდა შევაერთოთ მეცხრე ფეხზე და ისიც უნდა იყოს input-ი, ხოლო piezo დინამიკი დაუკავშიროთ მეათე ფეხს და უნდა იყოს ის output-ი. და კიდე გვაქვს limit-ი, ეს არის ის ზღვარი, რა ზღვარამდეც თუ რა ზღვარზე ნაკლებს თუ დაფიქსირდა, ეს ნიშნავს, რომ უნდა ჩართოთ განგაში, თუ ამ ზღვარზე უფრო შორს იმყოფება სხეული ან ადამიანი, ეს ნიშნავს, რომ ეს დასაშვებია და არ წარმოადგენს პრობლემას. ანალოგიურად წინა პროექტიდან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება duration ცვლადი და distance ცვლადი. როგორც ვთქვით, ტრიგერი უნდა იყოს output-ი, echo უნდა იყოს input-ი და motion sensor-იც უნდა იყოს input ფეხი. ჩვენ ისევ ანალოგიურად მანძილის გამოსათვლელად უნდა გამოვიყენოთ იგივე ფუნქცია, რაც უკვე ახსენით, ამიტომაც ამაზე დროს აღარ დავკარგავთ. რაც შეეხება დაცვის ლოგიკას, ჩვენ შევქნათ კიდე ერთი ფუნქცია, რომელსაც დავარქვათ security check და გადავცეთ int ტიპის პარამეტრი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ფუნქცია არის პარამეტრიანი ფუნქცია, რომელსაც აქვს ერთი პარამეტრი და ეს არის int ტიპის ცვლადი. Int ტიპის ცვლადი, რომელშიც უნდა ჩვენ ჩავწეროთ ჩვენ მიერ მანძილზომის მიერ გამოთვლილი მანძილი და უნდა გადავცეთ ამ ფუნქციას. თუ აღმოჩნდა ისე, რომ ჩვენი ეს მანძილი უფრო ნაკლებია, ვიდრე ლიმიტით არის განსაზღვრული, ანუ 20 სანტიმეტრზე თუ უფრო ნაკლებია, ეს ნიშნავს, რომ უნდა გამოვიძახოთ ფუნქცია alarm d და მოხდეს პიეზოდინამიკზე გარკვეული ხმის გამოცემა. თუ ამ მანძილზე უფრო ლიმიტზე უფრო დიდი რიცხვი მივიღეთ, ანუ უფრო შორს იმყოფება ადამიანი ან საგანი, მაშინ უბრალოდ დავბეჭდოთ ეს მონაცემი ეკრანზე. აგერ ჩვენ გვაქვს ისე print distance ფუნქცია, აქაც იგივე ფუნქციას ვიყენებთ, რომელიც არის შემდეგარად გამოცხადებული, იგივეა ყველაფერი, რაც წინა პროექტში განვიხილეთ, უბრალოდ ვამატებთ piezo-ზე Newton ფუნქციას. ვინაიდან დისტანციას ბეჭდავთ, ეს ნიშნავს, რომ განგაშის გამოცხადების მიზეზი არ გვაქვს, ანუ ჩვენ 20 სანტიმეტრზე უფრო შორს იმყოფება ობიექტი, ამიტომაც უნდა გქონდეს Newton piezo, რაც ნიშნავს, რომ piezo-ზე არ უნდა გავგზავნოთ ხმოვანი სიგნალი. როდესაც 20 სანტიმეტრზე უფრო ახლოს დაფიქსირებთ ადამიანს ან რაიმე სხეულს, მაშინ უკვე ბეჭდავთ სხვა რამეს, სხვა სიტუაცია გვაქვს. პირველ რიგში ვასუფთავებთ ეკრანს, კურსორს ვაყენებთ 2-0 პოზიციაზე და შემდგომ ორი უჯრით გვერდზე ბეჭდავთ დისტანციას და ამავდროულად აგერ გვაქვს ქვემოთ for ციკლი,
რომლის საშუალებითაც ვახდენთ სინუსოიდალური მნიშვნელობების შექმნას, რათა პიეზოზე გავაგზავნოთ ამგვარი სხვადასხვა სიხშირის ბგერები, რათა განგარს ჰქონდეს სპეციფიური ხმა და უფრო შორს გავრცელდეს სპეციფიური ხმა, უფრო ადვილად აღქმადი იყოს, ვიდრე რაიმე სხვა ხმა და არ ქონდეს უბრალო ხმის ეფექტი, არამედ უნდა ქონდეს განგაშის ხმის ეფექტი. ამიტომაც ვიყენებთ სინუსის ფუნქციას, აგერ ხედავთ, სადაც ფორ ციკლის მიხედვით მასში ვწერთ 0-დან 180 გრადუსამდე მნიშვნელობებს, რაც გვაძლევს სინუს ფუნქციის შესაბამისად გარკვეულ მნიშვნელობებს, და ამ მნიშვნელობებს შემდეგ ტონ ვალუს ცვლადის მიერ ვახდენთ გარდაქმნას და შემდგომ ვიყენებთ ტონ ფუნქციაში. პიეზო არის ჩვენი ფეხი, სადაც გვაქვს შეერთებული პიეზოდინამიკი, და ტონ ვალ არის ის ცვლადი, რომელიც იღებს სხვადასხვა მნიშვნელობებს, რათა კონდეს სხვადასხვა სიხშირის ხმა და კონდეს განგაშის ხმის ეფექტი. ეს არის ჩვენი ელამ ფუნქცია და ახლა ჩვენ გვჭირდება loop ნაწილი, კოდის loop ნაწილი, სადაც ძალიან მოკლე კოდი გვაქვს. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება, რომ წავიკითხოთ ინფორმაცია სენსორიდან და როგორც თქვით, თუ სენსორმა დააფიქსირა მოძრაობა, ეს ნიშნავს, რომ ის გვაძლევს ერთიანს, და თუ ერთიანს ტოლია ჩვენი მნიშვნელობა, მაშინ სრულდება if ოპერატორის ბრძანება, რომელიც აკეთებს security checks, ამოწმებს რამდენად დაცულია ჩვენი პრინციპი, დაცვის პრინციპი, რომელსაც გადაეცემა get distance ფუნქცია, რომელიც ზომავს დისტანციას, და თუ აღმოჩნდა, რომ ეს დისტანცია ნაკლები არის 20 სანტიმეტრზე, მაშინ ირთვება განგაში, და თუ აღმოჩნდა, რომ უფრო მეტი არის, მაშინ უბრალოდ LCD ეკრანზე იბეჭდება ჩვენი დისტანციის მნიშვნელობა.